ხო, აი ახლა დღეს რა ხდება? დღეს გვჭირდება crane truck-ი. ეს არის coffee shop-ი და ის package unit-ი უნდა ძველი უნდა მოხსნათ. იმან ჩამოიტანოს და მერე ახალი ზემოთ, ამიტომაც მაგის რაღაც 500 პაუნდამდე იწონის რაღაც კილოგრამებში არ ვიცი ალბათ რაღაც 200 რაღაცა კილო მაინც იქნება 300-მდე ასე. ამიტომაც ეს ცალკე ხარჯია 300 დოლარი ის კრეინი. გააჩნია წონა, რამდენი წონა ჭირდება საწევად. წონაზეა ყველაფერი დამოკიდებული. ახლა ეს ჯაბი ეს ყველაზე ადვილია package unit-ის გაკეთება, იმიტომ რომ იქ არანაირი vacuum pump-ი, არანაირი სვარკა არაფერი არ ჭირდება, რაღაც ერთი საათის სამუშაოა. უნდა მოხსნა ყველაფერი, ამან უნდა დააყინოს იქ, შეერთო ყველაფერი, რაღაც ერთი საათის საქმეა. ნუ ამაში 9000 დოლარი უნდა ჩარჯი. ეს თვითონ ღირდა რაღაც 3100-მდე. ნუ 3000 რაღაც 5000 რაღაცა 5000 დარჩება ერთი დღაში მოგება გადახდების შემდეგ. Okay, yeah. He's getting ready, so. Hey.